Ყველა მართლმადიდებელს აღდგომის ბწყინვალე დღესასწაულს გილოცავთ, საღამომ შვიდობისა. Მეცხრე არხი წარმოგიდგენთ გადაცემას გრიფის გარეშე. Გისოსებს მიღმა წამოყენებული მოთხოვნები და უვადო პატიმრების პროტესტი. Ექსკლუზიური ინტერვიუ პატიმარ გოჩაზურაბიანთან. Მე გადაცემის წამყვანი ზვიად თხელიძე ვარ. Დღეს გადაცემაში ნახავთ. Ექსკლუზიური ინტერვიუ სამუდამო პატიმრობა მის ჯილმსჯავრდებულთან. Taxis mzgholis mqlelobistvis gasamartlebuli 30 წლის გოჩა ზურაბიანი საქმის გადახედვას ითხოვს. Ადამიანები ვარ ჩვენს და ნახავენ თვითონაც ნახავენ რომ არ არის ისე საქმე როგორც შევიკერეს და როგორც აკეთებდნენ მასე არ არის რა. Შიმშილობის აქცია შეწყდა. Რასელოდებიან გოჩა ზურაბიანი და უვადო პატიმრობაში მყოფი კიდევ 80-მდე მსჯავრდებული. Vera uite, rogor unda ma uha do meti vodi si smeti la utra ma ujo sar mes mi si mati rogor an mes mi magram sam se faro dese mo. Sqer qta ojakhis tsevrebi mqlelebis samuda mo patimrobas mo itkhoven. Mi ar vitsi ra, ra gadakhedvazia laparak. Suli maints udgias, sadats aris. Da iqos da ვის შეეხება და ვინ შეისწავლის სამუდამო პატიმრობა მის ჯილი პატიმრების საქმეებს? ვინ გაყიდა მიწა გარდაბნის რაიონში? Მოსახლეობა საძოვრების გარეშე დარჩა. ვართ აგბოდი დამწყდებულები და საკონელი ვერ გაგყავს. Sahlidan asmetsi ukve agdaluli gvak gasu. Es bizi bralia, imis bralia, vinc kheli shegvishala da amodena sadovrebis qvas gadasa. Privilegirebuli kartveli fermeri da aseulobit hektari romelits offshore-shi da registrirebuli gaurkveveli kompaniebis khelshi gadavida. 100 hektars 480 rashi vietset katsi verikis. 004 tetrati qida gats. Jeris khalki daichiret, vinc memokide gadulobdo. Meri medamits. Sadgakra gardabnis gamgeobashi datsuli mitsebis gasqvisebis dokumentebi. Rom moindomot akhla bevr sokhelshi ver nakhat mireba chabarebis aktis sam ekzemplyars. Rcheba ert, romelis khelzia mas mitses mitsa sheitsi. Es kho pirdapir mialishtebs imas, ro taglitobastan ar aksakme. Taglitobas sistris samartis danashaotan ar aksakme. Ra akavshirebdat gardabnis mitsebtan Sergi Kakalashvilis, Vanu Merabishvilis, Zura Badeishvilis da Bajali Luashvilis. Ვინაგებს პასუხს ჩადენილ დანაშაულზე. Მე როგორ საქართველოს პრეზიდენტი ვაცხარებ თქო ყველაზე მეტი მსახურებს საქართველოს, ყველაზე მეტი გეკუთვნით, ყველაზე მეტი დაგაკეთეთ, ყველაზე მეტი უნდა მიიღოთ ამ მომავალში. გადაგაშათ! გადაგაშათ! როგორ ცხოვრობენ სასტუმრო აფხაზეთიდან გამოსახლებული დევნილები, რომლებსაც პრეზიდენტი ყველაზე მეტს პირდებოდა. რა ვქნა, შვილი საფლავი მაქვს საბურთალოზე. სად წავიდნენ, მითხარ და წავიდნენ. ჩვენზე ცუდად არცერთ დევნილებს არ მოქცევია. სააკაშვილის გადაწყვეტილებით გაყიდული შენობა, სადაც ცხინვალის რეგიონიდან დევნილები 21 წელიწადი ცხოვრობდნენ. პრეზიდენტის განკარგულების თვე იყო განსაზღვრული, რომ აღნიშნული ქონება პირდაპირ მიყიდვის წესით გადმოეცა კომპანია ველაჯიოს. რატომ გააერთიანა კობასუბელიანის სამინისტრომ კომპენსაციის მიღების წინ ოჯახები? Და სად გაქრა ინვესტორის გადახდილი 2 მილიონი დოლარი. თითქმის 4 მილიონი იყო, სად წავიდა დანარჩენები? რომელიც ჩვენ უნდა მოგხმარებოდა, ხო? ან რა კრიტერიუმებით გასცე ეს 10000-ები? კობასუბელიანთან კითხვები აქვს დავით დარახველიძესაც. დევნილები კი პასუხს ახალი მინისტრისგან ეთხოვენ. სხვა გზა გარდა იმისა, რომ ვაღიაროთ, რომ ეს არის პრობლემა, არ აქვს. დადგება თუ არა კობასუბელიანის პასუხისმგებლობის საკითხი. Ექსკლუზიური ინტერვიუ გლდანის მერვე საპყრობილიდან, სადაც ჩვენს კითხვებს სამუდამო პატიმრობაში მყოფი გოჩა ზურაბიანი პასუხობდა. ჩვენთვის დათმობილი 10 წუთი პატიმარ ზურაბიანისთვის საკმარისი აღმოჩნდა, რომ 80-ზე მეტი უვადოდ მსჯავრდებულის მოთხოვნა გაეჟღერებინა. დაახლოებით 7 წლის წინ ჩადენილი დანაშაული გაეხსენებინა და მსხვერპლის ოჯახისთვის ბოდიშიც მოეხადა. ხორობ გარდამანში. მაქვს უკვე 6 წელი და ნახევარი მოხდილი.
და ჩვენც ვითხოვთ ახლა რომ ჩვენი საქმეები განიხილონ და ვითხოვთ სამართლიან სასამართლოს. ახლა ამდენი წელია ვზივართ და არავინ არ მოსურა, არავის ყურადღება არ მოუქცევია ჩვენთვის და ჩვენ სხვა ადამიანები ვართ და ჩვენ სხვა გვინდა სიცოცხლე ცხოვრება. Მოვიდნენ და ერთადერთი ამას ვითხოვთ რომ განიხილონ ჩვენი საქმეები და როგორც რაც გვეკუთვნის ის მოგვისაჯო. Მე ახლა ერთხელ ვარ ნასამართლები და ჩხუბის დროს მომიხვდა მკვლელობა, გაუფრთხილებრობთ მკვლელობა. Მაგრამ მოხდა ისე, რომ იმ დროში მოგეხსენებათ, რომ რა სასამართლოც იყო და რაც ხდებოდა და ისე წავიდა საქმე, რომ მომცეს უვადო. Мере ვეკითხები ჩემ ადვოკატებს, ეხლა ყოფილ ადვოკატებს, რატომ მომცეს უადო, რა ხდებოდა ის? არაფერი არ გეშველებოდა, თვითონ მეუბნე მამას ადვოკატი რა. ისეთი სასამართლო იყო და ისეთი კანონი იყო ადრე, რომ რო ამბობდნენ ყველანი ციხეში მართლა მას ხდებოდაო და მასე მოხდა, შენ ვერავინ გეშველინაო და ეხლა იმედი აქვს უკვე, რომ გამოსორდება ეს მთავრობა, სასამართლობა რაღაცა და გექნება საშუალება მაგისი და მოგისჭიან იმას, რაც გეკუთვნის. Da, ეხა ჩემსავით აქ არიან ბევრი, ზოგი არის ისეც, რომ მართლა გაშვებაც ეკუთვნით საერთოდ რა, მაგრამ ყურადღებას არავინ არ გვაქცევს. Მაგას ვითხოვდით ეხლაც, რომ შიმშილობდით, რომ მოვიდნენ ვინმე და მოგვაქციონ ყურადღება, თქვენ რა ვიცი, მაშინ გვირჩევნია, რომ დავხვრიტო რა. Salge ჩვენ წვალოთ, salge ჩვენებს ვაწვალებთ და რა გამოვიდა ეს არაფერი, ხო? აი მე გეუბნებით, რომ პირველი მე გამოვალ და მე დამხრიდო. ესე ამაზია სუყელა რა. ეხლა ყველა საქმე რო განიხილება, მე შეხედავენ ხო თვითონაც მართლა ზიან ისე ხალხი რო არ ეკუთვნით რა იმდენ და ზოგს აი კუდარი აიღეს და ჩაუდეს მანქანაში. ეხლა ხო ვიცი, ერთად ცხოვრობთ და ერთად ვართ და ყვებიან იქ რა იყო, როგორ იყო და ესე ანა ჩემი საქმე კიდე ესეა, როგორც გითხარით რა. მოდი ჩემ საქმეზე ცოტა მეტი დეტალი გითხარი რა, რა მოხდა? აი ჩემ საქმეზე რა მოხდა და წამოვიყვანე ტაქსი თბილისიდან რა. ხო და არ მქონდა ახლა ფული იმდენი, გადავიხადე ნახევარი და რო ჩამოვედი მანქანიდან მეუბნები რომ მეტი არ მაქვს. და გადმოვდივარ მანქანიდან და ტაცა ხელი რა, მაგრამ ამას ვაღიარებ რომ იარაღი ხო მქონდა, მე მქონდა ახლა რა, ეგ იარაღი და ამომივარდა უბიდან. ეს რომ ამომივარდა უბიდან, ხელი სტაცა რა იმ კაცმა ახლა ამას იარაღს და ამანას რომ მოკიდა ხელი, მეც მოუკიდე ხელი, შეეშინდა მერე და იქ წავიდა რაღაც ძიძგილაობა და ამ დროს გამივარდა შემთხვევით რა. შემდეგ ეს კაცი დაუტოვი ადგილზე და მე წავედი ცოტა რაღაც ვინერვიულე ის და მერე მოუბრუნდი ისე ამ კაცს, ახლა როდის იყო მკვლელი კლაუდეს კაცს და მე ბრუნდებოდეს იმ ადგილზე, ხო? მე მოვბრუნდი იმის გულისთვის, რომ ამეყვანა ეს კაცი და იქნება ან გადარჩეს მეთქი ან რაღაცა და ნუ მოკლე დრო გითხრათ, ესეთი ის იყო რა. ესეთი შემთხვევა და მე ამათმა მომაწერეს, რა ვიცი, ყაჩაღობას და მკვლელობა ხო თავისთავა და კაცის გატაცება და რაც აწყობდათ ის ჩაწერეს ყველაფერი შიგნით, ხა? არა, არაფერი არ წამიღია რა. კაცი უკვე გარდაცვლილი იყო რა. მან ცოტა გრძელი ის არის პროცედურები. მე რო წავედი იმ კაცის მოსწამოსაყვანად, იმ ღამეს აგვიყვანეს ჩვენ უფროსორად რა, ჩვენ რო წავედით. ხო და ერთი არის კიდე, რომ აი მე ვინც მახდა, ვინც გავიყოლე ჩემი ნათესავი, ის საერთოდ არაფერ შუაში არა. წარმოიდგინე, ნათესავია მივადექი ოჯახში და ვეუბნები, რომ კაცი შემომაკვდა და მოდი გადმომატანიე და ისეთ ადგილზე დავსვათ, რომ მიაგნოს ან პოლიციამ, ან პატრონმა მიაგნოს და ადამიანი წაიყვანო, ამიაბანო თქვა და მაგ დროს რომ დაგვიჭირეს,
იმას 30 წელი მისცეს რა, იმასაც დაუწერეს რაღაცა ასე. არაფერი, არაფრის გულისთვის რა, ერთი გამოყოლის გულისთვის. რაც ვიყავით აქ 6 წელი გადავიტანეთ ჯოჯოხეთი ჩვენ. მადლობა ღმერთს, რომ ეს მთავრობა მოვიდა და ყველას იმადლობელი ვართ აქ ციხის ადმინისტრაციისას და ადამიანები არიან რა, რო შეხედავ ახლა რა. ყველაფერი გადავიტანეთ ჩვენც, თუ ვინმე მცუდი რამე გადაიტანა. რა ხდებოდა ხოლმე? შემოდიოდნენ და ჩვენც იგივეს გვიშვებოდნენ, რაც გდანში გაჟღერდა. ხა ბევრს ხა კი ცოცხები და ამი არ ყოფილა, მაგრამ ცემა და დამცირება და ეს ყველაფერი გადავიტანეთ ჩვენ ამ 6 წლის განმავლობაში. როდი შემოვიდოდნენ, ღამე იქნებოდა, დღე იქნებოდა, სულ ერთი იყო მაგათვის რა. შემოდიოდნენ და არ მოეწონებოდი და ქცემდნენ. რა ქონდა ჩაფიქრებული, რას ფიქრობდნენ, არ ვიცი. კარცერები იყო გადაჭედილი იმ მთავრობაში. სხვა რა ვიცი. ერთი სიტყვით ყველაფერი ხდებოდა ცუდი რა იმ მთავრობაში. და ვინ შემოდიოდა? ვინ შემოდიოდა? ესენი ახალაია და თავისი ხალხი რა. ახალაია გინახავს? კი, როგორ არ გინახავს? ო შემოდიოდა საკნეში და მოყავდა თავისნარი ჯალათები და ვინც არ მოეწონებოდა ჩემდენ და ავი თითქმის ყველას გადაულიდნენ თავზე და რა. და მაგას ვინ შემოყავდა ვინ არა, მაგას ესე ვერც გაიგებ, ერთს თუ აწევდი თავს თავშიო, მერე თავის აწევა აღარ შეგეძლო უკვე რა ვიცი. ყოფილა კაცო ხალხი ისე, რომ ზოგი ვერ დგებოდა 3-4 დღე ლოგინიდან, ისე ცემდნენ. და ბევრი ახლა თქვენს კი იცით, რომ რამდენი გავიდა და ზოგი კალიასკაშია დღესაც ჩავარდნენ. რა აზრი აქვს ახლა? აქ რო ქცემენ მაგრად და მე რო გაგიშვებენ და გარეთ რო მოუკდები, საიდანაა გამოწეული? აქედანაა ხო, იმ ცემიდანა. თხოვთ რა, ხოთ თქვენს რავი ყველა სამ ხელისუფლებას, ახალ ხელისუფლებას, რომ მოგვაქციო ყურადღება. ჩვენც ადამიანები ვართ ჩვენც და ნახავენ, თვითონაც ნახავენ, რომ არ არის ისე საქმე, როგორც შეგვიკერეს და როგორც აკეთებდნენ, მასე არ არის რა. უბრალობას ვინანიებ და ალბათ ყველა მოინანიებს, სულ ყოფილი ადამიანი და ჯგუფად ყოფილი ადამიანი. ლელობა არის მაგაში დამნაშავეთ შნობ თავს რა თქმა უნდა, მაგრამ რაც მეკუთვნის ის მომისაჯო, ხო? სამუდამოდ რატომ უნდა გამომგეტონ ახლა მეც? მე ის ოჯახს მოუხდი დიდ ბოდიშს და მწუხარებას გამოუხადავ და არ ვიცი, ვერაუწე როგორ უნდა მოუხადო მეტი ბოდიშის მეტი რა უთრა მაგ ოჯახს, არ ვიცი. მესმის იმათი როგორ არ მესმის, მაგრამ სამწუხაროდ ესე მოხდა. მაგრამ იცოდეს, რომ მინდა რომ იცოდეს, რომ აი განზრახთა, როგორც დამიწერეს და რაც უწერია, მასე არ ყოფილა. განზრახულობა არ ყოფილა, ეგო შემთხვევითობა რა, შემთხვევითობა. თბილისელი იყო და დღესაც მიწერია მისი სახელი ლოცვებში და ვიხსენიებ და სულ მოვიხსენიებ ამას. საკმარისია თუ არა მოკლულის ოჯახისთვის მკვლელის მიერ მოხდილი ბოდიში? უმეტეს შემთხვევაში პასუხი უარყოფითია. მსხვერპლთან ნათესავები საკუთარი ოჯახის წევრის მკვლელებისთვის უვადო პატიმრობას მოითხოვენ. ხელისუფლება კი არ გამორიცხავს, რომ სპეციალურმა კომისიამ უვადო პატიმრების საქმეებს გადახედოს და თუ მოკვლეული მასალები დადგინდება, სასჯელის ვადიანი ზომის შეფარდებაც მოითხოვოს. რა საკანონმდებლო ინიციატივები განიხილება? რას გეგმავს ხელისუფლება და რას ამბობენ დაზარალებულთა ოჯახები? დეტალები თამარ კენკიშვილის სიუჟეტში. გავიდა მანქანით და რა
მასკნას რა ქვია დილით 7 საათზე და დააყაჩარეს წაიყვანეს სადღაც გარდაბანში მანქანის წარდმევა უნდოდა თუ რაღაცა მანქანა დაწვეს კაცი მოკლეს და აღდეს წეში და სამი კვირის მერე ვიპოვეთ ანუ იარაღით იყო იარაღით იყო მოგული ყველაბა რომლის შესახებაც ქალბატონი საუბრობს დაახლოებით 7 წლის წინ გარდაბანში მოხდა 60 წლის არსენ ჯორჯიაშვილი გოჩა ზურაბიანმა ცეცხლსასროლი იარაღიდან ერთი გასროლით მოკლა. ჯორჯიაშვილი ტაქსის მძღოლად მუშაობდა და ოჯახს ამით არჩენდა. 2006 წლის დეკემბერში ის ერთმა ახალგაზრდამ გააჩერა და გარდაბანში წაყვანა მოსთხოვა. მას შემდეგ არსენ ჯორჯიაშვილი გაქრა. როგორც გარდაცვლილის მეუღლე იხსენებს, თმარი სამი კვირის შემდეგ ტყეში მოკლული იპოვეს. ოპელის მარკის ავტომანქანა კი დამწვარი დახვდათ. ჯორჯიაშვილის მეუღლე დარწმუნებულია, რომ მისი ქმარი ტყეში მანქანის გადაცების მიზნით წაიყვანეს და მოკლეს. სამსახური აღარ ჰქონდა და მოკვდა მისი წარმოება. მსუბუქი მრეწველობის ინჟინერი იყო, ფაბრიკის დირექტორი იყო და დაიწყო ტაქსაობა მერე, რომ ოჯახს შემოსავალი რო აღარ ჰქონდა. და ეს პატარა ლაწირაკებმა წაიყვანეს გარდაბანში თურმე, როგორც მერე გაიყვანეს. ამ დანაშაულისთვის გოჩა ზურაბიანს სასამართლომ სამუდამო პატიმრობა მიუსაჯა. მაშინ ზურაბიანი 23 წლის იყო. ყველობაში ბრალდებული უკვე მეშვიდე წელია სასჯელს იხდის. გოჩა ზურაბიანი თვლის, რომ მისი საქმე გადასახედია, რადგან როგორც თავად ამბობს, სასამართლომ იმაზე მკაცრი განაჩენი გამოუტანა, ვიდრე იმსახურებდა. საკუთარი დაცვის ქვეშ ყოფის მოსაზრებას იზიარებს ადვოკატი მურმან ხვიბლიანიც. ის ამბობს, რომ საქმეში უამრავი კითხვის ნიშანი და მტკიცებულებაა იმისთვის, რომ ზურაბიანის საქმე გადაიხედოს და სამუდამო პატიმრობა ვადიანით შეეცვალოს. ასხრა მუხლით არის ჯგუფური მკვლელობა, შემდეგ სხვა მეორე ნაწილში შედის სხვა დანაშაულის დაფარვის მიზნით და ასხრა მესამე ნაწილი არის ანგარებით. ყველა ამ ნაწილში ცალ-ცალკე აქვს გამოტანილი სასჯელი. გამოდის თითქოს მან ჩაიდინა სამი მკვლელობა. სამი მკვლელობა, როდესაც მკვლელობა იყო ერთი და სამჯერ არის მისჯილი ერთ მკვლელობაზე. იგივე შედეგი უნდა დამდგარიყო იმ შემთხვევაში, ვერმა დაგვიფარო სამი პიროვნება რომ მოეკლა სხვადასხვა დროს. უვადო არ ეკუთვნის. ნამდვილად არ ეკუთვნის, იმიტომ ამ მუხლების მოხსნის და გამართლების შემთხვევაში, ნებისმიერ შემთხვევაში უვადო უნდა გადავიდეს სასამართლო ვადიან თავისუფლების აღკვეთაზე. ბოლო მონაცემებით საქართველოს ციხეებში 80-ზე მეტი უვადო პატიმრობა მისჯილი მსჯავრდებული იხდის სასჯელს. რამდენიმე თვის წინ პარლამენტმა ამნისტიის კანონი მიიღო, რის შედეგადაც საპატიმროები ათასობით მსჯავრდებულმა დატოვა. ამნისტია შეეხო უვადო პატიმრობა მისჯილებსაც, თუმცა ამ ჰუმანური აქტითაც კი მათთვის სამუდამო პატიმრობა არ შეცვლილა. ამნისტია შეახეს ყველა მუხლს, მოუხსნეს 1/4, იარაღის ბაზაზე რა ქვია, შენახვაზე მთლიანად მოეხსნა 4 წელი და 2 წელი, ტარებაზე გაუმეოთხედ და ასევე გაუმეოთხედ და მკვლელობის და ყაჩაღობის ნაწილშიც. მაგრამ დარჩა მაინც უვადო, იმიტომ რომ უვადოზე ამნისტიაზე არაფერი არის საუბარი ჯერჯერობით. პატიმრებმა მათი საქმეების გადახედვის მოთხოვნით 15 აპრილს შიმშილობა დაიწყეს. ისინი ფიქრობენ, რომ წლების წინ სასამართლო მათ საქმეებზე უსამართლო განაჩენი გამოიტანა. პატიმრება ცხადყიანი შიმშილობა მას შემდეგ შეწყვიტეს, რაც მერვე საპყრობილეში მათთან სახალხო დამცველის წარმომადგენელი შევიდა. თავად სახალხო დამცველიც ფიქრობს, რომ გარკვეული შეღავათები უვადო სასჯელის მქონე პატიმრებმაც უნდა მიიღონ. მე ფიქრობ, რომ ნამდვილად, როცა საუბარი ამნისტიაზე, ის გარკვეულწილად უნდა იყოს ყველა პატიმრისთვის მეტნაკლებად თანაბარი, ანუ რაღაცნაირად ამ ადამიანების უფლება შეიძლება ითქვას, რომ იყო დარღვეული. რადგანაც მათ არ შეეხოთ, ანუ თუ იყო საუბარი პრობლემებზე და ეს პრობლემები ნამდვილად არსებობდა პენდენციალურ სისტემაში და ის რომ სისხლსამართლის პოლიტიკა იყო უკიდურესად მკაცრი, ამ პოლიტიკის მსხვერპლი იყვნენ სხვა პატიმრები, მათ შორის უვადო პატიმრები. შესაბამისად მათი არგუმენტები ჩემთვის ლოგიკურია. როგორ მოხდება უვადო პატიმრობა მისჯილთა საქმეების გადახედვა ჯერჯერობით უცნობია. რადგან იურისტები ამბობენ, რომ ამ ეტაპზე საქმის გადასინჯვის ერთადერთი სამართლებრივი საფუძველი მხოლოდ ახლად გამოვლენილი გარემოება და სხვა საფუძველს საქართველოს დღევანდელი კანონმდებლობა არ ცნობს. უვადო პატიმრობა თავისუფლების აღკვეთა
სასჯელის განსაკუთრებული ზომა და აქ ძალიან თხილი და ფაქიზი მიდგომა იქნა გამოჩენილი. თუმცა არ არის გამორიცხული, იყო ეს მოსაზრება და პირადად მეც ვიზიარებდი ამ მოსაზრებას, რომ ხო არ გავრცელებულიყო ამნისტიის კანონი და თუ იყო ესეთი პატიება და ურთიერთმიტევება მიიღო საყოველთაო სახე და მათაც შეხებოდათ, ანუ სასჯელი მოქცეულიყო ვადიან თავისუფლების საქმეთეს ფარგლებში. მაგრამ არ იქნა გაზიარებული ეს მოსაზრება და პრინციპში არ იქნა მიღებული ამ სახით. თუმცა არ არის გამორიცხული, რომ ეს საკითხი კვლავ დადგეს დღის წესრიგში. ადვოკატი მარიამ კუბლაშვილი 15 უვადო პატიმრობა მისჯილის უფლებებს იცავს. კუბლაშვილი ამბობს, რომ პატიმრების მოთხოვნა კანონიერია, რადგან ამინისტიის გამოცხადებით ყველა პატიმარმა ისარგებლა მათ გარდა. მე პირადად რომელ პატიმრებსაც ვიცავ, მე ვერ გეტყვით, ზოგიერთი მათგანი უდანაშაულოა, არც ერთი მათგანი უმრავლე რამოდენიმე მყავს, ორი, რომელიც თვლის, რომ საერთოდ არ ყოფილა, მას აქვს ალიბი, რომ არ ყოფილა დანაშაულის ადგილას იმ დღისით, თუმცაღა მაშინდელმა სასამართლომ ხელდელობაში არ მიიღო და საერთოდ მტკიცებულებად არ ჩათვალა ეს მოწმეთა ჩვენებები და ასე შემდეგ. და მეორე შემთხვევაში პირები ნამდვილად აქვთ ჩადენილი რაღაც განზრახი დანაშაული, თუმცაღა ამდაგვარი დანაშაული კანონმდებლობით ითვალისწინებს მაქსიმუმ 20 წლით თავისუფლების აღკვეთას. გლდანის მერვე დაწესებულებაში უვადო პატიმრობა მისჯილებს პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ეკა ბესელია ჩეხდა. მათ აქვთ თხოვნა და მიმაჩნია, რომ სამართლიანი თხოვნა აქვთ, რომ რაიმე ფორმა მოიძებნოს, რომლითაც შესაძლებელი გახდება მათი განაჩენის გადასინჯვა. პარლამენტთან ერთად ვიმუშავებ ამ საკითხზე, სოზარი მთავრობის წევრებთან ერთად და საბოლოოდ მიჯერა, რომ მოუძებნით რაღაცა გზას. სასჯელ აღსრულების მინისტრი სოზარ სუბარი უვადო თავისუფლება აღკვეთილ პატიმრებს ურჩევს მართლმსაჯულების ხარვეზების შემსწავლელი კომისიის შექმნას დაელოდონ. რაც შეეხება კომისიის შექმნის სავარაუდო თარიღს, იუსტიციის სამინისტროში აცხადებენ, რომ პროცესი მიმდინარეობს და კანონპროექტი პარლამენტში განსახილველად დაახლოებით თვენახევარში შევა. საპარლამენტო უმრავლესობაში და სასჯელ აღსრულების სამინისტროში თვლიან, რომ სამუდამო პატიმრობა მისჯილების მიმართ გარკვეული შეღავათების გავრცელების პარალელურად დაზარალებულთა ოჯახების პოზიციის გათვალისწინებაც უნდა მოხდეს. დაზარალებულებმაც კი ამ დანაშაულებით დაზარალებულმა ადამიანებმა უნდა მიიჩნიონ, რომ ეს დასაშვებია, ეს არ ლახავს მათ უფლებებს, არ აყენებს მათ შეურაცხყოფას ამგვარი პატიების აქტის მიღება სახელმწიფოს მხრიდან, ვინაიდან ისინი არიან ჩვენი საზოგადოების წევრები და მათთვისაც მისაღები უნდა იყოს ეს. ჩვენი პოზიცია რა უნდა იყოს? ჩვენ იმ ხელა სტრესი მივიღეთ მაშინ, რომ გადახედვა კი არა. მე არ ვიცი რა გადახედვაზეა ლაპარაკი. ძალიან მესმის ამდენი შეწყალებები და ისინი პატიმრების, მაგრამ ჩვენ რა მდგომარეობაში ჩავარდით? აი მე არ ვიცი. სული მაინც უდგეს, სადაც არის. და იყოს და მასქნას. კონდეს იგი სული. თუ 2007 წლამდე საქართველოში 25 უვადო და თავისუფლება აღკვეთილი პირი იხდიდა სასჯელს, 2013 წლისთვის მათი რიცხვი 99-მდე გაიზარდა. ექსპერტები მიიჩნევენ, რომ უვადო პატიმართა რაოდენობის მნიშვნელოვანი ზრდა წინა ხელისუფლების მკაცრი სისხლის სამართლებრივი პოლიტიკის, ეგრეთ წოდებული ნულოვანი ტოლერანტობის შედეგია. საქართველოში სასჯელის სახით უვადო თავისუფლების აღკვეთა 1997 წლის 1 თებერვლიდან დაკანონდა. მანამდე სასჯელის უმაღლეს ზომას დახვრეტა წარმოადგენდა. უკანასკნელი სასიკვდილო განაჩენი საქართველოს სასამართლომ 1995 წლის 1 მარტს გამოიტანა. ჩადენილია თუ არა სისხლის სამართლის დანაშაული გარდაბნის მუნიციპალიტეტში, სადაც უკვე მეორე თვეა უშედეგოდ ეძებენ დოკუმენტაციას გასხვისებული მიწების და მათი მფლობელების შესახებ. გამგებელიც და ადგილობრივი მოსახლეობაც თანხმდებია, რომ საქმეში პროკურატურის ჩართვა უკვე აუცილებელია.
საძოვრების და სახნავსათესი მიწების გარეშე დარჩენილი მოსახლეობა დანაშაულებრივ სქემებზე საუბრობს, რომლის მთავარმოქმედ პირებად ვანო მერაბიშვილს, ზურა ბადეიშვილს, ვაჟა ლელუაშვილს და ყოფილი ხელისუფლების სხვა მაღალ ჩინოსნებს ასახელებენ. Მათვე უკავშირებენ გაურკვეველი უცხოური კომპანიებისთვის დიდი რაოდენობით მიწების გადაცემას. ქეთევან გიგაშვილის რეპორტაჟი გარდაბნის რაიონიდან. Ეს მისი ბრალია, იმის ბრალია, ვინც ხელი შეგვიშალა და ამოდენა საძოვრების სხვას გადასცა. ხო, ჩვენ დამდგიოდით. ჩვენ ეს განმავლობაში სულ ხდებოდით. ანუ ჩვენ იყოფნის დრო, სანკა სულ დვალარი მივეთ, ქვითარი აიღეთ, ის მოგცეს. ჩვენ იყოფნის დრო. ვიდა ვიცი არ. ჩვენ იყოფნის დროს გააფორმეს მისეც იმას. ხო. გარდაბანი, სოფელი მუხროვანი. Სოფლის საკუთრებაში არსებული მიწის გასხვისება დიდი ხანია ადგილობრივებისთვის ყველაზე მტკივნეული თემაა. ვინ შეუშალა ხელი სახნავსათესი მიწების დარეგისტრირებაში, მუხროვანში უკვე წლებია არკვევენ. თუმცა პასუხი დღემდე არ აქვთ. ვართ აგბოდი დამწყდებულები და საქონელი ვერ გაქვს სახლიდან 100 მეტრში უკვე აგზალული გვაქვს გასულა. დაწევიყვანოთ ესა ვართ მთის ხალხი. ძის პროდუქტებზე გაზრდილი. რითი ვიჩინოთ, სამსახური ჩვენ არ აგვაქვს. სოფლის მოსახლეობა, რომლის ძირითადი შემოსავალი მესაქონლეობა იყო, საძოვრების გარეშეა დარჩენილი. მიხეილ სააკაშვილის 2007 წლის 15 სექტემბრის ბრძანებულებით სარგებლობაში არსებული მიწების დაკანონების კამპანია დაიწყო. კანონი ადგილობრივებისთვის მიწების საკუთრებაში დარეგისტრირების წინაპირობა უნდა გამხდარიყო. გადაწყვეტილების საფუძველზე რეგისტრაციის პროცესი მუხროვანშიც დაიწყო, მაგრამ უცხოურმა კომპანიებმა და ხელისუფლებასთან დაახლოებულმა პირებმა გარდაბანში მიწების შეძენა ადგილობრივებს დაასწრეს. იმის მიუხედავად, რომ საძოვრების კერძო საკუთრებაში გადასვლა კანონით იკრძალება, სოფლის მიწები საძოვრებთან ერთად მაინც გაასხვისეს და ის ადგილობრივების გარდა ყველას შეხვდა. ყველაზე საუკეთესო მიწები გადაიფორმეს თავის თავზე თავის ნათესავებს. მოტყუები, ზოგ შემთხვევაში ფულიც გადაიხადეს ცოტა სიმბოლური. ზოგ შემთხვევაში ჩვენ ვიცით, რომ მაშინ მოსახლეობას ეკუთვნოდა, ხო, ბუნებრივია რაღაც მიწების, სახელმწიფო მიწების ნაწილი, თითო გექტარი ან გექტარი ნახევარი იგულისხმება ამაში. აი ამ მიწებს, ესე იგი, ასე ვთქვათ, ისინი არიგებდნენ, მაგრამ თავის ვიტოვებდნენ საუკეთესო მიწებს. ბრძოლა დღეს გარდაბნისთვის არის გასაგები, იმიტომ რომ მას არ უნდა, რომ ისი ნაკვალევი გამოჩნდეს. თუმცა რეისში აგერა აჩვენებია, როგორ განაწილებული წავკის და დაბახმელეს მიწები ორ კაც, ეს არის ფეიქრიშვილი, დღევანდელი პარლამენტის დეპუტატი საქართველოს, და ეს არის ვაჟა ლილუაშვილი. აი ყველგან წერია ლილუაშვილი, ფეიქრიშვილი. ვარები არ მათი ნაცარი. ვაჟა ლილუაშვილი წლების განმავლობაში კუდის უფროსის მოადგილე იყო. გარდაბნის საკრებულოს თავმჯდომარის თანამდებობაზე მუშაობდა გიორგი ფეიქრიშვილიც. დღეს უკვე საქართველოს პარლამენტის დეპუტატი ფეიქრიშვილი პატიმრობაში მყოფ კუდის მაღალჩინოსანთან ნათესაურ კავშირს არ უარყოფს. ვაზი ლელუაშვილის მეჯვარე ვარ და ბავშვობის მეგობარი და შვილების ნათლია. თუმცა გარდაბნის რაიონში დიდი რაოდენობის მიწების საკუთრებაში ფლობას არ ადასტურებს. შეძენილი მაქვს მიწა, მაგრამ აქ რაოდენობით არ უნდა იყოს. ჩემი საგრებულოს თავმჯდომარეობის პერიოდში 2008 წლიდან არც ერთი სანტიმეტრი მიწა და ქონება არ მოხდა შეძენილი. თუმცა საპირისპირო სამტკიცებს ამონაწერი, რომლის მიხედვითაც ფეიქრიშვილი 2011 წლის 12 სექტემბერს ტაბახმელაში 1500 კვადრატულ მეტრ მიწის ნაკვეთს ყიდულობს. მის მფლობელობაში არსებული მიწის ნაკვეთების სიაც საკმაოდ ვრცელია და ჯამში 86908 კვადრატულ მეტრს შეადგენს. მას შემდეგ, რაც უცხოურმა კომპანიებმა და ყოფილი ხელისუფლების მაღალჩინოსნებმა გარდაბნის რაიონში მიწების გადანაწილება დაასრულეს, ადგილობრივების საკუთარი სახლებიდან სულ რამდენიმე მეტრში მდებარე საძოვრებითა თუ სახნავსათესი მიწებით სარგებლობას ვეღარ ახერხებენ. სოფელ მუხროვანში მოსახლეობასა და მიწის ახალ მფლობელებს შორის ურთიერთობა დღითიდღე იძაბება. ეი მას ვაობი ფუკაცი საფლავიდან წარსაც აღარ აყენებ მიწაში. დღემდე დავის საგანია გაყიდულ ტერიტორიაზე დარჩენილი სოფლის სასაფლაო, რომლის პრივატიზებაც ასევე კანონით იკრძალება. 85 წლის შამილ ბაჩანაშვილი ახალი მფლობელის საკუთრებაში გადასული საფლავებისკენ მიგვიწყვება. სოფლის უხუცესი იმ მონაკვეთს გვიჩვენებს, რომლის იქითაც უკვე აკრძალული ტერიტორია იწყება. კუიანადი ყავითო ამ ადგილზე რო გვედავებითო, თორო ამ საფლავებსაც ამოგაგებინე. აი ეგ მითხრა. ამეთი რა გინდა?
ეგ რა თქმა, რა პასუხია ეგ? მაშ ის კი არა, ქალაქში რომ იმდენილ ვარ, ქუჩაზე რომ მკვდარს მაასვენებენ, გავჩერებულ ვარ, ქუდი მამიხდია და მანამ არ გამცილებიან, არ წავიოდი. ჩემი შეგნებით, რომ ის ადამიანი იყო, რომ მიდიოდა ამ ქვეყნიდან და ის რას მეუბნება. საძოვრების მფლობელი ზაზა გოგნიაშვილია. ადგილობრივები მარტყოფელი მეცხვარის მიერ მიწების შეძენას კუდის ყოფილი მაღალჩინოსნის ვაჟა ლელუაშვილის მფარველობით ხსნიან. ყოფილი კუდის უფროსის მოადგილე ლელუაშვილი და მისი ნათესავები წავკისში, ტაბახმელაში, მარტყოფში და კოჯორში ათასობით ჰექტარი მიწის მფლობელები არიან. ზაზა გოგნიაშვილმა პირად საუბარში ლელუაშვილის მფარველობა უარყო და ინტერვიუს ჩაწერაზე კატეგორიული უარი გვითხრა, რის გამოც მისი ჩაწერა ფარულად მოგვიხდა. მე ჭირო შემხვდეს ის კაცი, არ ვიცი ის კაცი, მე არ ვიცი ვინ არის. გამიგე რომ ვიღაც ვაჟა ლელუაშვილი აი კუდი იყო თუ სოდი იყო იმაში რომ უშოვო. მარტყოფელი რომ არის ვაჟა ლელუაშვილი? ტაბახმელიდან არის, შენდისიდან არის. ماش თუ კი არიცით ვინა საიდან იცით საიდან არის. გოგნიაშვილის განმარტებით აუქციონის შესახებ მან გარდაბნის მუნიციპალიტეტის გაზეთიდან შეიტყო და აუქციონზე ინფორმაციის მიღებაში არავინ დახმარებია. გარდაბნის გამგეობის წინ არის ჯიხური და იქო კიდურები. ჯიხური, რომელზეც მარტყოფელი ფერმერი საუბრობს, გარდაბნის გამგეობის შენობასთან ნამდვილად არის. თუმცა გასაყიდთა სიაში საინფორმაციო გაზეთები არ ჩანს. ადგილზე ჩასულები ვარკვევთ, რომ წლების წინ გარდაბანში გაზეთი ახალი გარდაბანი გამოდიოდა, სადაც ჩანართის სახით ზოგჯერ აუქციონებზე ინფორმაცია მართლაც იბეჭდებოდა. ჩვენს რაიონს ჰქონდა გაზეთი სახელწოდებით ახალი გარდაბანი. იყო ორენოვანი, ეს იყო ქართული და აზერბაიჯანული და ჩვენ ამ გაზეთში აქტიურად ვაშუქებდით თლად აუქციონსაც ვერ დავარქვენთ, მაგრამ რაღაც აუქციონის ტიპის განცხადებები ჩემოდიოდა, რომ აი ამა და ამ სოფელში იყიდებოდა ესა და ეს ნაკვეთი. ამ გაზეთის არსებობა 2007 წლის ბოლოს შეწყდა. მუხროვანის საძოვრები, რომლითაც მანამდე ის 3 წლის განმავლობაში იჯარით სარგებლობდა, 2008 წლის 8 მაისს გაზეთში დაბეჭდილი აუქციონის შესახებ განცხადების შემდეგ შეიძინა, ამტკიცებს ზაზა გოგნიაშვილი. მიუხედავად იმისა, რომ გაზეთი საიდანაც გასაყიდი მიწების შესახებ შეიტყო, ერთი წლით ადრე, 2007 წელს დაიხურა. 2008-ში არის საკუთარი, 2008 წლის მაისიდან. გელახუციშვილი გამგებლის მოვალეობას უკვე 2 თვეა ასრულებს. გარდაბნის მიწების გაყიდვა გასხვისების შესახებ მისი განმარტებით ადგილობრივი მუნიციპალიტეტი ინფორმაციას ფლობს. თუმცა არჩევნების შემდეგ დოკუმენტაციის დაკარგვის გამო საკითხის შესწავლა ვერ ხერხდება. ახალსოფელში დაიწვა, დაიკარგა უფრო სწორად, მიღებაჩაბარების აქტები. მიღებაჩაბარების აქტი 4 ეგზემპლარად გაიწერებოდა. ერთი რჩებოდა მფლობელთან მიწის, 3 ნაცვლდებოდა რეაში. რომ მოინდომოთ, ახლა ბევრ სოფელში ვერ ნახავთ მიღებაჩაბარების აქტის 3 ეგზემპლარს. რჩება ერთი, რომელიც ხელზე აქვს, მას მიწეს მიწა შეიძლება. ეს ხო პირდაპირ მიანიშნებს იმას, რომ თაღლითობასთან ავაქვს საქმე. თაღლითობას სისხლის სამართლის დანაშაულთან ავაქვს საქმე. ხელისუფლებასთან დაახლოებული ფიზიკური პირები, რომლებიც გარდაბანში მიწებს ყიდულობდნენ, მალევე იძულებული ხდებოდნენ მიზერულ ფასად ხელში ჩაგდებული ქონება მთლიანად ან ნაწილობრივ ისევ ხელისუფლებისთვის დაებრუნებინათ. ჩვენთან საუბარში ზაზა გოგნიაშვილიც ადასტურებს, რომ კონკრეტული კომპანიის სასარგებლოდ ქონება მასაც დაათმობინეს. აი ეს ადგილები მოგვიჭერიო, ამ ენძელაძე მითხრა და დანარჩენიო ხარჯები რამე ჩვენი იქნება, მოგცემთ მეთქი მერე. ვერაკეთებდნენ იქ სასამართლო და რომ მეეხსნათ, სანამ არ მოეხსნიდნენ ვერ უფორმებდი და ეგეთი რაღაცეები იყო, ძალიან დიდი ხანი იწვალეს და როგორც იყო მოურიგდით რა. ვერა მოურიგდი, ვერაცეც მეურეოდნენ იმაზე ვატერა მიხარ. ის ვერ დავეჭიმოთ ორი. პროკურატურა, გამოძიება, სულ ყველა იყო ჩემ, იქამდე სულ ყველა ჩემ ფარეს იყო და იმის მერე ყველა ჩემ წინააღმდეგ შემოტრიო. მე მან ისეთი ამბები მაქვს გატარებული. ისეთი ისა, აი ადეიშვილისაგან და მერაბიშვილისაგან ლინზებში ვარ გატარებული. ნაჩუქარ ქონებას სახელმწიფო თავის მხრივ უცხოურ კომპანიებზე ყიდდა. პროცესს მთლიანად ეკონომიკის სამინისტრო მართავდა. კომპეტენცია ამ მიწების პრივატიზების საკითხში თავიდან ბოლომდე ეკუთვნის ეკონომიკის სამინისტროს. ისინი განკარგავენ, ისინი აკეთებენ, ნუ ისინი ახორციელებენ პრივატიზებას. დანაშაულია პრივატიზების დროს ჩადენილი თუ სხვა რამე, ნუ ეხა ეგ
სხვა თემებია კომპეტენტურმა ორგანოებმა უნდა იმჯერონ მაგ თემაზე და პრივატიზება განახორციელა ეკონომიკის სამწუხაროდ შესაბამისად ეს კითხვაც მათ ეკუთვნით. ეკონომიკის მინისტრი მუხროვანში არ უნახავთ. Თუმცა სოფელში სხვა მინისტრების სტუმრობაზე დღემდე საუბრობენ. ვიდრე სოფელს დაუნახეთა მოსახლეობას, ადეშული შემოსული, ერაბიშული შემოსული და ფართობში დადიოდა, რომ ახლა რა თაობაზე იყო და იმის გარე გავიდა, რომ გაიყიდა ეს მიწები ვიღაც არაბზე. Სწორედ ვანო მერაბიშვილთან დაახლოებული სერგი კაკალაშვილის მფლობელობაში იყო წლების განმავლობაში მუხროვანის სახნავსათესი მიწები. სანდრო მჟავანაძე კაკალაშვილის ძმას პირადად იცნობს. გარდაბნელი გლეხი გვიყვება, რომ ვისგან გაიგო მიწების ახალი მეპატრონის ვინაობა. ჟავანაძე მუხროვანში კაკალაშვილის სტუმრობებსაც იხსენებს. მე მინახია იქ, როდესაც კიდან ტექნიკა გაქონდათ, სამი კაცი იდგნენ, მითხრეს, რომ ეს ერთ-ერთი კაკალაშვილიო. კაკალაშვილი არამხოლოდ მერაბიშვილის, არამედ პრეზიდენტის კეთილგანწყობითაც სარგებლობდა. პარლამენტის ტრიბუნიდან ბიზნესმენისა და პოეტის სერგი კაკალაშვილის ლექსებს მიხეილ სააკაშვილი ჯერ კიდევ 2006 წელს კითხულობდა. და ბოლო ლექსი, როცა ჩამოვიდა საქართველოში და ჩამოიტანა თავის კაპიტალი უკან. მე გიბრუნდებით ნაბიჯით ნელით, ხნელი მფესველი, წმინდა მდელოსი. მე ვარ სტუმარი ამოუცნობი მოულოდნელი საქართველოს. მიხეილ სააკაშვილის რჩეული პოეტის საკუთრებაში არსებული სახნავსათესი მიწები მოგვიანებით კომპანია Georgian Golf and Resort-ის საკუთრებაში აღმოჩნდა, რომლის დამფუძნებელიც ოფშორში, სეიშელის კუნძულებზე დარეგისტრირებული კომპანიაა. Georgian Golf and Resort-მა გარდაბნის რაიონის მიწები Rakin Development-ისგან მიიღო. 2012 წლის აგვისტოში კი მუხროვანის მიწა ისევ Rakin Development-ის მიერ დაფუძნებულ შეპესეს, Rakin Agriculture Development-ს იჯარით გადასცა. როგორ მოხდა ასეულობით ჰექტარი ჯერ რაკიინის, შემდეგ კი ოფშორული კომპანიის საკუთრებაში, ინფორმაციის გადამოწმება ამ კომპანიების წარმომადგენლებთან ვცადეთ, მაგრამ უშედეგოდ. Georgian Golf and Resort-ის იურიდიულ მისამართად მითითებულ ჭავჭავაძის 31-ში მისულებს კომპანიის წარმომადგენლობა არ დაგხვდა. ჭავჭავაძის 31-ში მდებარე ზოოლოგიის ინსტიტუტის შენობაში, სადაც ამონაწერის მიხედვით კომპანიის ოფისი უნდა ყოფილიყო, მხოლოდ დაცვა დგას, რომელიც ტერიტორიაზე მსგავსი კომპანიის არსებობას ვერ გვიდასტურებს. შედარჩენ დაკარაფული არის. ანუ ეს რა არის? ზოოლოგიის ინსტიტუტი. გაუქმება. კომპანიის ხელმძღვანელობაზე უფლებამოსილ პირად მითითებული ივანე პაპუნაშვილის მოძებნა მაინც შევძელით. მაგრამ მას შემდეგ, რაც ჩვენი ზარის მიზეზი შეიტყო, კომენტარზე უარი განაცხადა. უკავშირდებით Rakin Agriculture Development-ის წარმომადგენლად მითითებულ შალვა ელისბარაშვილსაც, რომელიც კომპანიასთან კავშირს ასევე კატეგორიულად უარყოფს. მე აგენტობაზე რა უსმენდი ექსპო არის, ერთხელ დავაძარეთ სამეგრა. არაფერს წარმომადგენელი არავარ გაგებს ამბებს, მე არ ვიძლევი ინტერვიუებს. Rakin Development-ის იურიდიულ მისამართად მითითებულ თელავის ქუჩის 20 ნომერში წარწერები და დახურული ოფისია. ახალ მისამართზე ჭავჭავაძის 34-ში მისულებს არა რაკიინის, არამედ რაკია საქართველოს წარმომადგენლობა დაგხვდა. გენერალური დირექტორი კომპანიის კავშირს Rakin Agriculture Development-თან და გარდაბნის მიწებთან კატეგორიულად უარყოფს და მათ საქმიანობას მხოლოდ ფოთის ინდუსტრიულ ზონაში გვიდასტურებს. What Gardabani's lands? I don't understand. I have not heard of Gardabani's lands. რა არის Gardabani? არაფერი მსმენია Gardabani's მიწებზე. არ ვიცი რა ზესაუბრობ. Rakin Development-ს ჩვენთან არაფერი აკავშირებს. ჩვენი კომპანია საქართველოში არაფერ ქონებას არ ფლობს. გარდა ფოთის პორტის მახლობლად მდებარე პატარა მიწისა, რომელიც თავისუფალი ინდუსტრიული ზონაა. თუმცა საინტერესოა ის ფაქტი, რომ რაკია საქართველოს ოფიციალურ დოკუმენტებში შეპესე რაკია საქართველო თავისუფალი ინდუსტრიული ზონის აღმასრულებელ დირექტორად იგივე გელა მიქაძე ფიგურირებს, რომელიც Rakin Development-ის ხელმძღვანელობაზე უფლებამოსილი პირიცაა. დღევანდელი მონაცემებით გარდაბნის რაიონის უხმოსავლიანი მიწების 80%, სადაც სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის საქართველოს მასშტაბით ყველაზე ნაყოფიერი მიწებია, ოფშორში რეგისტრირებული უცხოური კომპანიების მფლობელობაშია. თუ საქართველოს ახალ ხელისუფლებას მიეცა, რომ ოფშორში დასწავლ კომპანიები არ შეძლო ქვეყანაში, არაფერი მიიღო ეს კანონმა შესაბამისად გამოქვეყნდა. რა ქვია ხე რა ვარ? ჩვენ დროს ალბათ კანონი აღმოჩნდა ხელს და ტიპულობდა ოფშორში დასწავლ კომპანიები, რა ქვია? საპარლამენტო უმრავლესობის ერთ-ერთი ლიდერის თინათინ ხიდაშელის განმარტებით
ახალი ხელისუფლება უცხოური კომპანიების მიერ საქართველოში შეძენილი ქონების საკუთრების უფლების გადასინჯვას არ გეგმავს. Maravina arapirebs dges gadasinjos sakutrebiti urtiertobebi am shezen mitsertan dakavshirebit, imetoro kanoni kargi iqo tu tsudi, is iqo kanoni da am kanonis pargelebshi mokmedebden es biznesmenebi, tsqveli biznesmenebi, tumtsa ar dagimalavt da namdot gots qvelat getqvit, rom sakartvelos parlamentshi umravisobashi mimdinareobs zalyan tskhare diskussiebi, azrta gatslo gamotsla imasdan dakavshirebit, tu rogor davaregulirot es sakitkhe momavalshi. Situația este საკანონმდებლო დონეზე დარეგულირების მნიშვნელობაზე ყველათან ხვდება. Მაგრამ რა შეიცვლება გარდაბნელებისთვის, რომლებიც მესაქონლეობის განვითარებას და თავის რჩენას ვეღარ ახერხებენ, რთული სათქმელია. Მათ მდგომარეობას ისიც ართულებს, რომ რაიონის გამგეობაში მიწების მფლობელების დამადასტურებელი დოკუმენტები აღარ იძებნება. Მოსახლეობა და გამგეობა საქმით დაინტერესებას პროკურატურას თხოვენ. Უმძიმეს პირობებში მცხოვრები დევნილები, რომლებიც უკვე მეორე წელია საკუთარი უფლებების დასაცავად უშედეგოდ იბრძვიან. Პრეზიდენტის გადაწყვეტილებით გაყიდული შენობიდან გამოსახლებულ დევნილებს, როგორც ირკვევა, შესაბამისი კომპენსაციაც არ მიუღიათ. Სასტუმრო აფხაზეთის მფლობელ კომპანია ველაჯიოს დევნილების ბრალდებებზე სატელევიზიო კომენტარი დღემდე არ გაუკეთებია. Ჩვენთან საუბრის შემდეგ კობას უბელიანის მისამართით გაცილებით მეტი კითხვა გაჩნდა. Დევნილები კუთვნილი კომპენსაციის მითვისების საქმის გამოძიებას მოითხოვენ. Მაქ 10000 დოლარი. Რა ვქნა? შვილის საფლავი მაქვს საბურთალოზე. Სად წავიდე, მითხარ და წავიდე. გულის მანკანი შვილი ყავს, სად წავიდე? ჩვენზე ცუდად არც ერთ დევნილებს არ მოქცევიან. გამოსახლების საკითხიან. 1993 წელს ცხინვალის რეგიონიდან დევნილების საცხოვრებელი ადგილიდან 2011 წლის 15 აგვისტოს მეორედ გამოასახლეს. სასტუმრო აფხაზეთში ათეულობით წლების განმავლობაში მცხოვრები ადამიანების უმრავლესობა დღესაც გაუსაძლის პირობებში ქირით ცხოვრობს. Წასასვლელი არსად არ ქონდა და ავტოფარეხში ვცხოვრობდით მე და ჩემი მეგობარი ერთი თვის მანძილზე და ვეძებდით გამოსავალს და გამოსავალი ის იყო რომ ჩვენ კომპენსაცია უნდა მიგვიღო რადგან ჩვენ ჩვენი სახსრებით არ შეგვეძლო ბინის დაქირავება და ბინის დასაქირავებლად იძულების წესით მოვაწერეთ ხელი კომპენსაციებს. სასტუმრო აფხაზეთიდან დევნილების გამოსახლება პოლიციელების მობილიზების ფონზე ძალის გამოყენებით მოხდა. გადაგაშენ! Ვინ მოგვისმინა საერთოდ? ისეთი ზეწოლა იყო 2000 მილიციის მუშაკი იყო და ესეთი ზეწოლით გამოყვარეს ქუჩაში. ვისთვის მოგვეთხოვა? ვინ მიგვიყო? აქ მცხოვრებმა დევნილებმა სასტუმროს შენობის დატოვების მოთხოვნა 2011 წლის 5 აგვისტოს ოფიციალური შეტყობინების სახით მიიღეს. დევნილთა და განსახლების სამინისტრომ მათ ფართების დასატოვებლად 10 დღიანი ვადა მისცა. 15 აგვისტოს დევნილები სასტუმროდან ისე გამოასახლეს, რომ შესაბამისი კომპენსაცია ჯერ მიღებული არ ჰქონდათ. გამოგვაგდეს ჯერ და მე იძულებულები გავხდით რომ მოგვეწერახი. იმიტომ რომ უპატრონოთ არჩებულით რა, ეხლა ინვალიდი დედა მყავს მე და იძულებული გავხდით რომ მოგვეწერ ხელი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი, რომელსაც არც მინა ჰქონდა, არც არაფერი, ამ 21 წლის განმავლობაში ვერ შეიძინეს ვერანაირი ფართი, ისინი ქუჩაში აღმოჩნდებოდნენ. საქართველოს კანონის იძულებით გადაადგილებულ პირთა დევნილთა შესახებ მეხუთე მუხლის მეორე პუნქტი განსაზღვრავს. საქართველოს შესაბამის ტერიტორიაზე საქართველოს იურისდიქციის აღდგენამდე დევნილთა კომპაქტური განსახლების ობიექტებიდან არ ხდება დევნილების გამოსახლება. გარდა იმ შემთხვევებისა, როდესაც დევნილთან იდება წერილობითი შეთანხმება ან გამოიყოფა შესაბამისი საცხოვრებელი ფართები. ჩვენ შემთხვევაში რა მოხდა? დევნილთან არავითარი წერილობითი შეთანხმება არ დაიდო. ჯერ მოხდა გამოყრა, გამოსახლება და მერე დაიდო იძულებითი ხელშეკრულება ველაჯიოსთან. მოიტყვიან ვანდალურად გამოგვიყვანეს. ჯერ ერთი მე ვარ მარტო ხელა დედა და ესე ორი ბავშვით ქუჩაში არ უნდა აღმოჩენილიყავით და პლუს დედა ჩემი მეორე ჯგუფის ინვალიდი, რომელსაც აქვს ორივე მუხლზე ენდოპროტეზი, ასე არ უნდა გამოსულიყო. დევნილებთან წერილობითი შეთანხმების გაფორმება მხოლოდ მას შემდეგ მოხდა, რაც ისინი მათი ჩასახლების ადგილებიდან გამოასახლეს. ქუჩაში დარჩენილი დევნილები იძულებულები გახდნენ შეთავაზებულ პირობებს დათანხმებოდნენ. ძალიან ბევრი დაავადმყოფდა, ძალიან ბევრი ადამიანი ნერვიულობის ნიადაგზე დაიხუცნენ.
Mai inerviule, subralot, da, titkis meure celi hteva, augustoși dahte, meure celi. Abhazeci, schorul de zali, am bevri martohela, mohuce, de umce, mohuce, biromi, se cartes natesave, avda, arts șulebi, avda taravinda, vințul patrone, da, am demilebs, cam usahle, bișem, cum. Amitom, isi, cușa și ahmoci de podnen. Da, amitom, mi vedit, se stă, tot de gansahle, bi sa ministru și dau hovetron, gadeet, e tragat, atrie niva, dar arat, ert tvemde, an oricura mai smiețe, sa șoale. Vigavit gareși, vigat am gwat hova, vigar vicira, vadzle udi tanhastara, dar mere u coroț, asa suleliar conda. La ghidzule bulgahti, tagoro, isatia tasi, mathorul compensația. Idzule biti gamusahle bizgadava de bizmiznit, devnile masa samartlos mimartes tunca, schrag, vistoșetanili sacivari. Sa samartlom sastrapot, sam samușa od greșigani hila, da devnile bizganța de barda agma opila. Mi-am arătat acolo gazaiurile asociației, ma te-am urmărit de liga magazinului, mi-am făcut asta doar pentru a zice, dar mi-am făcut epit că va câte absolut doar cu la pereț, și s-a zlebelit cu atât de liga magazinului, că au câte bine, ma gândeam, arăna ieri, dat-mă baza, iar avine ați asculat absolut doar. Devenile bizgamu sahle biz procesi mati uplebe biz dargoi vaze, devenile tada gan sahle biz sam ministrus drevan deli ministrit sau props. Isrom, ca și cum le vei progui în gapăm, da, vidre, cum de va ceata, da, da. Gamosახლების აქტი შედგა, ეს ერთ-ერთი ნიშანია მათი უფლებების დარღვევისა, იმიტომ რომ ისინი ჯერ გამოასახლეს და მერე მოაწერეს ხელშეკრულებაზე ხელი, ანუ მათ არანაირი თავის მხარეზე ბერკეტი იმის რომ თავის პირობები დაეყენებიათ და თავის უფლებები დაეცვათ არ ქონდა. ქუჩაში ვარ რა. ხან ერთ ნათესავთან, ხან რაიონში ვარ, ხან დედა ჩემს აქვს ნაგირავები. Gatara partia da, Bangladeshtan mivdivar, imetu la avatariis mera. Me damoukidebeli ojakhi var. 90-იანი წლების დასაწყისში სამაჩაბლოში მიმდინარე შეიარაღებული დაპირისპირების შემდეგ სასტუმრო აფხაზეთში 251 ოჯახი შეასახლეს. Დროთა განმავლობაში აქ მცხოვრები ოჯახების რაოდენობა გაიზარდა. ყობა გეგმაში ჰქონდათ სუბელიანს და თავის სამინისტროს რომ ოჯახები გაერთიანებინათ, დადგენილი ჰქონდათ 10000 ოჯახზე, რა კრიტერიუმებით მე არ ვიცი. კობა სუბელიანის უცხებამ ოჯახის ბუნებრივი გამრავლების აღიარების ნაცვლად გასაცემი კომპენსაციის შემცირების მიზნით ოჯახები გააერთიანა. შესაბამისად, ისედაც მიზერული კომპენსაცია მხოლოდ 185 ოჯახმა მიიღო. დანარჩენი ოჯახების მოხდა გაერთიანება. ჩემი პირადად, ჩემი ოჯახი, ჩემი ძმისშვილი არის ჩემთან შეერთებული და მივიღეთ ერთი კომპენსაცია და ასე მოხდა ძალიან ბევრ შემთხვევაში. დაახლოებით ჩვენთან ცხოვრობდა მგონი 252 ოჯახები. Magram, compensația gaisa oras asot hmozda hudzingon. Opili de muncă sa ministru, izahisro. Cioen gaueti tocea hebis mihedit, maram. Gaertianebul, ori o jahi, gaertianez da isegaste sa tietas. Sastum rua abhaze tișenuba da mim de bare teritoria. Orietas tertmetit list hramet ivlis. Prezidentis gankargule bisapuzul de pirda piri mihidvis cesit. Și pusă velagium, simbolul pasat, ertlara ceizina. Გაფოვნა პრეზიდენტის განკარგულების საფუძველზე და პრეზიდენტის განკარგულების თვე იყო განსაზღვრული, რომ აღნიშნული ქონება პირდაპირ მიყიდვის წესით გადმოეცა კომპანია ველაჯიოს. ღირებულება სიმბოლური ფასი 1 ლარი, მაგრამ ამავე დროს ამის ჩვენ განსაზღვრული ქონდა ჩვენ თანხა გადასახდელი ქონდა 4 მილიონი დოლარი დევნილთა სამინისტროს მიერ განსაზღვრული დევნილთა განსახლების პროექტების დასაფინანსებლად. Și pe Sevelagios mi-ar gada htili 8 milioane de dolari dan. S-a stumru abhazeti dan gamosahlebul devnilebze, da ahluebit milion schrasie tasilari da iharja. Titkim este 8 milioane, s-a cauide dan acele. Romeli, ce nu l-am ocumare buda, ho? Angra criterium e bit gasce, si s-a tia tasebi. Anu ramohta, 8 milioane de dolari dan, națiili cauide devnilebis compensațiebze, razet mokțeres rom da apinanste sta este devnilebi. Gadauhadet devnilebs, natsili tsavida gadauhadet chven Alekseevkis dasakhlebashi da Rustavshi midioda rehabilitatsia ragatsa sakhmtsipo sakutrebashi arsebuli shenobebis. Velagios khelmzgoneli Levan Kalmakhelidze devnilebis sva pretenziebsats pasukhobs da atskhadebs rom kompensatsiebis gatsemis sakitkhs tlianat saministro aregulirebda. Rodesats vtkhove chveno ganemartat rato moget mokts'es chven 10000 dollarebi da ara meti vinaidan 4 milionia gadakhtili am tortsa gansakhlebis saministros arvis vis gadauhadeses chven gvitkhres ro es puli tsavida am chenobebis rehabilitatsiaze
და შენობის დანგრევაზე სასტუმრობხაზეთი მომხედველობაში დანგრევაზე ნაგვის გატანაზე და ასე შემდეგ. სამინისტროს პრეროგატივა იყო განესაზღვრა რამდენი დევნილი იყო რეგისტრირებული, რამდენი ოჯახად იყო, ვისთვის უნდა მიეცათ ან არ უნდა მიეცათ. ჩვენ უბრალოდ ვიყავით ამ ხელშეკრულების საფუძველზე თანხის გადამხდელები კონკრეტული დევნილებისათვის. იმ დევნილებისათვის შეიძლება მოეწერა დევნილთა სამინისტროს, თუმცა იმ დევნილებისთვის, რომელიც იქ არ ცხოვრობდა. ეს კონკრეტულად ხელშეკრულებაში არ არის და კონკრეტებულ აფხაზეთში მცხოვრები დევნილების უნდა ყოფილიყო. ეს არის პრობლემა და რაკი პრობლემა არსებობს, ბუნებრივია მისი გადაჭრის გზაც უნდა მოიძებნოს. 180 ოჯახს გაეწია ეს სხვადასხვა ფორმით, ანუ 180 მიიღო ფულადი კომპენსაცია, ხოლო 10 ოჯახს გადაეცა ბინის ფართი. ხოლო დანარჩენები არ არსებობენ 51-დან. დღეს ისინი საკითხს აყენებენ იმის თაობაზე, რომ ისინი იქნენ მოტყუებული, მათ მიმართ განხორციელდა და ზეწოლა, მათ მიმართ დაერგვა კანონი. ლევან კალმახელიძესთან საუბრისას ირკვევა, რომ სასტუმრო აფხაზეთით მისი კომპანია მას შემდეგ დაინტერესდა, რაც ეს შენობა ეკონომიკის სამინისტრომ საპრივატიზაციო ნუსხაში შეიტანა. ჩვენ კომპანია სხვადასხვა კუთხით ვითარდება და უძრავ ქონებებს ის განვითარებაზე კონკრეტული პროექტი ამწუთას არ არის ამაზე. როგორც გვექნება აუცილებლად გახდება საზოგადოების ცნობა. სასტუმრო აფხაზეთის შენობის პრივატიზება ჯერ კიდევ 90-იან წლებში მოხდა. ეს ქონება შპს კობას და სააქციო საზოგადოება მასპინძელის საკუთრება იყო. ნოდარ კობიძის შპს კობა ყოფილი სასტუმროს 33%-იან წილს ფლობდა. 2007 წელს მან ეს ქონება სხვა მესაკუთრეებთან ერთად სახელმწიფოს აჩუქა. აი როგორც 37 წელს ის ჯვარედინი დაკითხები რომ იყო, ერთი აქედან მეკითხება, ერთი იქიდან, აი როგორ იყო, რა იყო. ხო და ახლა მითხრეს რომ ესო ასეთი სარიო გადაწყვეტილებაო სახელმწიფოს უჭირსო და უნდა დათო. ეს იზოლებული გახდი მოაწერე ხელი. მივედი იქ შემიყვანეს, აი როგორც თქვენ ახლა მე არაფერი არ გამიკეთებია, მომიტანეს საბუთები და აი აქ მოაწერე ხელი რომ შენ ქონება გადაეცი იმს. ქონების სახელმწიფოსთვის უსასყიდლოდ ყოველგვარი კომპენსაციის გარეშე გადაცემის გადაწყვეტილება სასტუმრო აფხაზეთის სხვა მესაკუთრეებმაც იძულებით მიიღეს. განმეორებითი პრივატიზების შედეგად საცხოვრებელი იქ დაბინავებულმა დევნილებმაც დაკარგეს. პრივატიზაციიდან მიღებული თანხის ერთი ნაწილი დევნილების ბინის ქირაში იხარჯებოდა, ხოლო დარჩენილი ნაწილის ხარჯვის მიზნობრიობა გაურკვეველია. 2011 წელს დევნილთა და განსახლების სამინისტროს გადაწყვეტილებების მიზნების შესახებ ყოფილი მინისტრის კობა სუბელიანის კომენტარის მიღება გვსურდა. თუმცა ბატონმა კობამ ჩვენ სატელეფონო ზარს არ უპასუხა, ხოლო მოკლე ტექსტური შეტყობინებები დასმულ კითხვებზე პასუხად სამინისტროს დღევანდელ ხელმძღვანელობასთან დაკავშირება გვირჩია. ის ჩინოვნიკი, რომელიც ამ საქმეს კურირებდა თუ აკეთებდა, გასაიდუმლებულია, ვინ არის? და 31 მუხლი კიდე. ჩინოვნიკი რო გასაიდუმლებულია თვითონ ამ ფაქტს, რაც მოხდა, გრიფიც აიდუმლოს. გამოსახლების დროს რო ვითხოვდით, არც ბატონის სუბელიანი არ მობრძანდა ჩვენ შეხვედრად, გაიპარა ქალაქიდან. მივედით პოლიტე სამინისტროში და დაგვიმალეს. დევნილთა და განსახლების დღევანდელი მინისტრი დავით დარახველიძე სასტუმრო აფხაზეთის ყოფილი მობინადრეების პრობლემის გადაჭრას ინვესტორის მიერ გამოყოფილი 2 მილიონი დოლარის მოძიებას უკავშირებს, რომელიც ამ დევნილებს არ მოხმარებიათ. მაშინ მოგვანიჭონ ტოლვილის სტატუსი, ეხა ვართ დევნილები და გაგუშვან საზღვარგარეთ. დედას გეფცებდა, არ მინდა აბსოლუტურად არაფერი, თუ ჩემს საქმეს ვერ გადაწყვიტავენ, ისე როგორცაა საჭირო. პერსპექტივა თუნდაც ამ პრობლემის გადაწყვეტისა ზუსტადაც ამაში არის და მხოლოდ აქ შეიძლება ჩვენ ვეძიოთ. ეს არის სპეციფიური შემთხვევა, განსაკუთრებული და ინვესტორის მიერ გამოყოფილი თანხა შესაძლებელია განხილული იქნეს ამ დევნილებისათვის კუთვნილ თანხად და მის ფარგლებში შესაძლებელია თქვათ ვიფიქროთ გადახედვაზე ყოფილი გადაწყვეტილების. სასტუმრო აფხაზეთიდან გამოსახლების შემდეგ მიღებული კომპენსაციის სიმცირის და შესაბამისი საცხოვრებლის შესარჩევად დროის არარსებობის გამო დღეს დევნილების უმრავლესობა ქირით, უკიდურესად მძიმე პირობებში ცხოვრობს. გალინა ესინა უკვე მეორე წელია ნაქირავე ბინაში ცხოვრობს. სასტუმრო აფხაზეთში ცხოვრების პერიოდში მას 14 წლის შვილი გარდაეცვალა. მისი ოჯახი აღდგომის დღესასწაულს აქ შეხვდება, თუმცა კომპენსაციით მიღებული თანხის ამოწურვის გამო
ამ ოჯახსაც უსახლკაროდ დარჩენა ემუქრება. ასეთი გახლდათ კვირა გრიფის გარეშე, ჩვენ ერთმანეთს მომავალ კვირას 21 საათზე, მე 9-ზე შევხვდებით.